სწორედ C ჰეპატიტთან ბრძოლის თემით განვაგრძობთ მთავარს, როგორც უკვე იცით, ქვეყანაში არსებობს გეგმა, თუ როგორ უნდა გაიზარდოს მოსახლეობის ხელმისაწვდომობა დაავადების დიაგნოსტიკისადმი. ნოემბრიდან საყოველთაო პროგრამის მეორე ეტაპი დაიწყო და მე ახლა გაგაცნობთ მონაცემებს, თუ რამდენ ადამიანს მიეცა შესაძლებლობა უფასო ჩაეტარებინა ტესტირება C ჰეპატიტზე. დეკემბრის მონაცემებით C ჰეპატიტზე სკრინინგი სულ 11,124 ადამიანს ჩაუტარდა. ამასთან ბოლო ორ წელიწადში ვირუსზე შემომწებულია 12,000 პატიმარი. ნებაყოფლობითი გამოკვლევების მიმართ განსაკუთრებული აქტიურობით რეგიონებს შორის აჭარას გამოირჩეოდა. საქართველოს ეს შეძლო. ათმის ინფექციური სავადმყოფო ერთადერთია რეგიონში, სადაც C ჰეპატიტის მკურნალობაა შესაძლებელი. ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში გამოკვლევა წელს 1500-ზე მეტმა პაციენტმა ჩაიტარა. 350-ზე მეტი ბენეფიციარი კი მკურნალობის პროცესში ჩაერთო. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამა გრძელდება. არავით არის შეფერხებელ პროგრამას არ აქვს. ვინაიდან ჩვენთან ცოტა მოგვიანებით დაიწყო პაციენტების გამოკვლევა, რომლებაც დაასრულეს მკურნალობა 12 კვირის შემდეგ, ჯერ არ დაწყებულა, იწყება 25 დეკემბრიდან. ამიტომ ჩვენ ჯერჯობით მონაცემები არა გვაქვს, მაგრამ იმ პაციენტებმა, რომლებაც დაასრულეს მკურნალობა, ყველას ვირუსი აქვს განოლებული. ანუ მკურნალობა არის ძალიან ეფექტური. აჭარაში C ჰეპატიტის პროგრამაში აქტიურადაა ჩართული საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი. სულ ჩვენი ღონისძიების ფარგლებში მომსახურება გაეწია 601 ბენეფიციარს. გაცემული იქნა დაახლოებით 1600-მდე ვაუჩერი და ამათ შორის 94 ბენეფიციარი არის მკურნალობაში ჩართული და მათი მკურნალობის მონიტორინგის კვლევებიც ფინანსდება იგივე თანაფარდობით. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის პირველი ეტაპი დღეს შეაჯამეს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ პროგრამის მეორე ეტაპზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ახალი წლიდან საქართველოში უახლესი თაობის პრეპარატი ჰარვონი შემოვა, რომლის გამოყენებაც უფრო ეფექტურს გახდის მკურნალობის პროცესს. მკურნალობა 80-100,000 ლარი ჯდება, თუმცა სახელმწიფო პაციენტებს უფასოდ უმკურნალებს. თებერვლის თვიდან და უკვე ქვეყანაში შემოვა კიდევ ერთი პრეპარატი, კიდევ ერთი განსაკუთრებული პრეპარატი, რომელსაც ქვია ჰარვონი და სოფოსბურვირთან ერთად, რომელმაც უნიკალური შედეგები მოგვიტანა ჩვენ, ამ სოფოსბურვირს დაემატება ასევე ჰარვონი და უკვე თებერვლის თვიდან შეგვეძლება უმკურნალოდ ჰარვონითაც წეგება დიდი დაავადებულებს. დასრულდა დიდი პოპულაციური კვლევა ქვეყანაში აგვისტოში და ვიცით დაახლოებით გავრცელების მაჩვენებელი როგორი გვაქვს ქვეყანაში, ან საბაზისო მაჩვენებელი როგორია. ანუ ორიენტირს რაზე ვიღებთ, თქვათ, ელიმინაციის პროცესში და დაიწყო ფართომასშტაბიანი სკრინინგი. რამე თუ მოსახლეობის, ინფიცირებული მოსახლეობის დაახლოებით 70%-მა, როგორც ჩვენ ვანგარიშობთ, არ იცის თავისი სტატუსი. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში ნებაყოფლობით სკრინინგი ნოემბრიდან დაიწყო. დეკემბრის მონაცემებით გამოკვლეულია 11,124 ადამიანი.